2011 წლის პროექტებს ისევ მე შეიძლება გავმეორდე, ეს არის გზები. Კი, გზები. Თქვა გზები და ეს არის ენერგეტიკაში ჩვენ დებთ ფულს რომ ელექტროგადამცემი ხაზები გადავიდეს თურქეთში, აქ არის საუბარი ახალი ელექტროსადგურების მშენებლობაზე და ანუ ექსპორტიორი ქვეყანა ხდებით, მაგრამ აქაც პრობლემა არის თვითონ ეს ელექტროსადგურები, რომელიც შენდება, არის უცხოური კაპიტალით და ბუნებრივია ეს მოგება, რაც რჩება, მიდის ისევ იმ ქვეყნებში. Თუმცა ზოგადად ეს ეკონომიკას ხელს უწყობს. Zogadat tu ce îngânui chilat politicul nașap scop, rața e moedans, politicul moedans, ac erti vicitupe, sari capio ceamuhali pe bulizala, de sari naționalul mozroba, tausi administrațiul resurse bida se șemte, de tausi rating itat. Tu ce n-am rating surat de basarmi o accept mașin, șase tu mașin ce vihan, ce n tausi, am tu ce n-am rating sat sta, halșim, hardaceri, sim, haris sat, surat de bit, vacuri de bit. Da, ეხლა მიდის მეორე ფრთაზე ფორმირება გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები, დაჯგუფების ივანიშვილის გარშემო. Თუმცა ამან ჯერ არ მიიღო სრულყოფილი სახე, იმიტომ რომ ეს პროცესი მიდის, მაგრამ თქვენ მართალ ბრძანეთ, რაღაც გარკვეული კონტურები შემოიხაზა. Ჯერ მაინც მიდის წინასწარ მსჯელობა იმაზე და წინასწარ მომავალ, იმიტომ რომ არ ჩამოყალიბებული და განცხადება არ გაუკეთებია რაღაც ორ პოლუსთან დაკავშირებით. Da, nu aștept să mă mai aleg bicioane, să mă ore pe alusi, ce am galib de batuare, pentru că titon ai am formire bas coaliții de bloc, și s-a apstat și sirtulebi, mi-am dat pragmatul lui Tual Sazrisat, și ignitat, garetat, abitom, s-ar fi cerchit de mă mai aleg să acum. Magram, mic o tebaro, mi-aș fi ce am galib de sus. Საბედნიეროდ, ქვეყანაში არის როგორც პოლიტიკურ დაჯგუფებებს შორის, ასევე საზოგადოების ნაწილი, რომელიც არცერთ მხარეს მიმართ სიმპათიით არ არის განსჯული. ეს ეხება საზოგადოებას. Doar mi-am conia șefodrebi, da, mokalake, bizgargo, nacili, sa ahlobile biare, șeli, mi-am govorit, ubral șefodrebi zros, i kvete baro, da, arum, da, arca, ca și ulium, da, arca, ivan, și ulium, da, smisit, arum, generalis, da, pune brivia, kide, mi-am revis cargie. Am spus că politicul partii e bitru, romesat, analogul urigan, scoba, ca nu este tau, este tau, este partii, biarmo, este azrebi, da, maciori, se rom, democratul partii, arca, ca și ulium, da, arca, ivan, și ulium. Saakashvili, ეროვნული დემოკრატიული პარტიისთვის მიუღებელი არის თავის საშინაო პოლიტიკით, რაც შეეხება ივანიშვილი საგარეო პოლიტიკით და ასევე საშინაო პოლიტიკას. Თუნდაც ის განცხადება, რომ აქ უნდა იყოს ორი ძალა და შუაში უნდა გავკაფო, ეს ნიშნავს, რომ მან უნდა გაკაფოს საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც მას არ ემხრობა და მე ვფიქრობ, ეს არ არის დემოკრატიული აზროვნება, თქვათ პოლიტიკოსის. Ანუ ეს არ არის დემოკრატიული შეხედული. Tu aket mkhares, Ivanishvilis mkhares, როგორც თქვენ ძანი და ჩვენ ახლა მსჯელობთ, რომ რაღაც ფორმირება ხდება, აი ამ შუაში, დავარქვათ მესამე გზა, ცენტრი დავარქვათ, ზომიერების მოედანი დავარქვათ, აქაც უკვე გამოიკვეთა პოლიტიკური პარტიები, მათ შორის ეროვნული დემოკრატიული პარტია. Აქ როგორ მოხდება პროცესები დაგვანახებს, თუმცა უკვე აშკარად იკვეთება, რომ რამოდენიმე პარტიას აქვს უკვე ერთნაირი შეხედულება, იქნება ეს საგარეო პოლიტიკა, საშინაო პოლიტიკა, ან ობიექტურად ხდება ამ პარტიების ერთ მოედანზე განლაგება, სადაც არის იდეური თანხვედრა და რაღაც გარკვეულ ფასეულობებზე თანხვედრა. Ეს როგორ ეს გადაიზრდება, ვთქვათ, კოალიციაში, გადაიზრდება რაღაც ბლოკში, ამას მომავალი გვაჩვენებს, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს სამი მიმართულება უკვე გამოიკვეთა საქართველოში, არის სააკაშვილის, არის ივანიშვილის და ის, რაზეც მე მოგახსენე, დავარქვა ზომიერები ან მესამე გზა. ეროვნული დემოკრატიული პარტია ამ შემთხვევაში 2012 წლის არჩევნებისთვის ემზადება დამოუკიდებლად. Ჩვენ ფიქრობთ და მუშაობთ, რაც თავარია, როგორც ჩვენ პარტიული სტრუქტურების გაძლიერებას და ამის გარშე შეუძლებელია თქვათ არჩევნებში რამე სრულფასოვანი მონაწილეობის მიღება და რამე წარმატებაზე ფიქრი და რა თქმა უნდა ჩვენ ფიქრობთ იმ პროგრამებზე, რომელიც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის საარჩევნო კამპანიის დროს, ანუ ჩვენ რითი მივდივართ და რას ვთავაზობ ჩვენს ამ მრჩეველს. Თუ თქვენ დააკვირდებით,
დააკვირდებით აი ამ მემარჯვენე თქვათ იგივე ქრისტიან დემოკრატებს, ეროვნულ დემოკრატებს, მე უკვე ვთქვი, რომ ბიზნესთან დაკავშირებით, სოციალურ თემებთან დაკავშირებით, ჩვენ არანაირი თქვათ კონსულტაციები არ გვაქვს გამართული, მაგრამ ობიექტურად გვაქვს ერთნაირი თანხვედრა გვაქვს შეხედულებებთან. შეიძლება რაღაცა სხვაობა იყოს, მაგრამ ძირითადში ჩვენ რაღაც ერთ პლატფორმაზე ვართ. Კიდევ მეორე, ჩვენთვის თვითმიზანი არ არის მარტო გასვლა, და ეს არ არის რაღაცა გმირობა და კარგად ხვდები, და ეს არის ჩვენი პოზიცია რომ დემოკრატიული პარტიის, რომ თუ ეს ძალები გაერთიანდებიან, მაშინ შედეგი ამ განწყობის, აი ამ პოლიტიკაში, ამ განწყობის მქონე მიმდინარეობისთვის იქნება უკეთესი, იმიტომ რომ ძალების გაერთიანება მოხდება და შედეგი უფრო მეტი იქნება. ეს არის ჩვენი მოსაზრება, მაგრამ აქ უნდა იყოს ორმხრივი თანხმობა, ბუნებრივია სამმხრივი, ოთხმხრივი, ანუ ყველა ეს პარტია უნდა შეთანხმდეს ამაზე და ამას კიდევ დრო გვიჩვენებს. მაგრამ ჩვენ არ ყეკლუცობთ, ჩვენ ვამბობთ, რომ ვემზადებით დამოუკიდებლად, მაგრამ რა თქმა უნდა მზად ვართ, რომ მოხდეს ესეთი გაერთიანება, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ეს იქნება უფრო მეტი შედეგის მომცემი. იმიტომ რომ და ბევრი ექსპერტი ამბობს და მე ვემხრობი ამაზრს, არ შეიძლება თუნდაც აი ამ ორი ძალის დატოვება იგივე პარლამენტში და იგივე პოლიტიკურ ცხოვრებაში. ამომრჩევლის ხმის დაკარგვის საშიშროება არ არსებობს ჩვენნაირი პარტიებისთვის, იმიტომ რომ ამომრჩევლის ის ნაწილი, რომელიც მხარს უჭერს ივანიშვილს, დაუჭერს მხარს ივანიშვილს, ის ედპს არ დაუჭერს მხარს, იმიტომ რომ მას ეს განწყობა არ აქვს. აქ შეიძლება იყოს საუბარი, რომ ვინც ამ მოედანზე დარჩება, ეს პარტიები ხო არ წაართმევენ ერთმანეთს ხმებს. არის ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაცა თავისი შეხედულება და ხედავს, რომ 4, თქვა, 3 პარტია ერთი და იგივე ამბობს, ანუ ერთი და იგივე განწყობის არის. და ის უკვე დილემის წინაშე აღმოჩნდება. და აქ უკვე ეს ჩვენი მოსაზრება, შეიძლება ხმების დასაქმებთან კონდეს საქმე და ამიტომ ვიმეორებ კიდე უფრო უკეთესი იქნება, თქვა, ეს გავაერთიანოთ. რაც შეეხება შიშს, კიდევ ვიმეორო, ასე შიში არ არის, იმიტომ რომ ივანიშვილის ამომრჩეველი ჩვენი ამომრჩეველი არ არის, ეს ნამდვილად შეიძლება ითქვას. საშიშროება ასეთი კოალიცია რომ დაიშალოს, თქვათ, არსებობს, იმიტომ რომ იქ გაერთიანებული პარტიები და პოლიტიკოსები, თუ გადავხედავთ მათ შეხედულებებს, თქვათ, მათ ფასეულებს, არის ძალიან ურთიერთსაწინააღმდეგო. ანუ ეს გაერთიანება არის ეკლექტური. ამ გაერთიანების მთავარი მიზანი არის სააკაშვილის დამარცხება, ხო? ჩვენ კი ვფიქრობთ, რომ მთავარი არ არის შენ შექმნა კოალიცია ვეღაცის წინააღმდეგ. აქ მთავარია თანხვედრა. თანხვედრა ჩვენ ერთობლივად როგორ ქვეყანა გვინდა და როგორ ქვეყანას თავაზობთ ამომრჩევას, როგორ სისტემას თავაზობთ. იქნება ეს პოლიტიკური, თქვათ, იქნება ეს სოციალური თუ ასე შემდეგ. ასეთი რამ ამ გაერთიანებაში არ ჩანს, იმიტომ რომ მაშინ გამოკვეთილი იქნებოდა, რომ მოდი ჩვენ შევთანხმდით, როგორი უნდა იყოს ჯანდაცვის სისტემა, როგორი უნდა იყოს საპენსიო სისტემა, როგორი უნდა იყოს, ვთქვათ, პოლიტიკური სისტემა და ასე და ასე შემდეგ. აქ გაერთიანება მოხდა, რომ ჩვენ არ გვინდა სააკაშვილი და მოდი გავერთიანდეთ. ეს ყოველთვის ცუდის ნიშანი არის ერთის მხრივ, იმიტომ რომ თუ ასეთი ძალა იმარჯვებს, მერე მაინც მერე ბუნებრივად ხდება ამ ძალის დაშლის საშუალება. ანუ სტაბილური პოლიტიკური სისტემასთან, ამ შემთხვევაში ამ პარტიების სახით, ჩვენ საქმე არ აგვაქვს. და თუ გავითვალისწინებთ ზოგიერთი პარტიის ქცევებს, მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რესპუბლიკური პარტია რა, რესპუბლიკური პარტიას აქვს თავისი მეთოდი ხელისუფლებაში დარჩენის. ის ყოველთვის არის სატელიტი რომელიმე ლიდერის ან ძალიან გამოკვეთილი პარტიის. ამ პარტიას შეყავს, როგორც გააკეთა ნაციონალური მოძრაობა და მერე ხდება გამოცალკევება. ძალიან პრეტენზიული ხალხი არიან და თავის კაპრიზები აქვს. ამიტომ თუ ეს ძალა და ალბათ შევა რაღაცა დოზით პარლამენტში, მე არ ვიცი ერთი დღე ან ორი დღე, მაგრამ ის აუცილებლად დაიშლება, იმიტომ რომ ესენი შეუთავსებელი არის მათი ერთად ყოფნა. ჩვენ ესეთი, ვთქვათ, ინფორმაციის მოპოვება ჩვენი დამოკიდებულების განსასაზღვრად არ გჭირდება. ჩვენი პოლიტიკური დამოკიდებულება, თქვათ, ივანიშვილის მიმართ უკვე არის დაფიქსირებული და ჩვენ გვაქვს ჩვენ ჩამოყალიბებული აზრი. რაც შეეხება ფულს, თვითონ ბატონ ივანიშვილი არ უარყოფს, რომ დიდი ნაწილი
მისი კაპიტალი, თქვათ, ბიზნესი არის რუსეთში. Და ეს არის მილიარდებზე აქვს საუბარი. Da, ჩვენ კარგად ვიცით და ყველამ კარგად იცის, რომ რუსეთში ძალიან რთულია შენ დამოუკიდებელი ბიზნესი აწარმო. Ამ ხელა თანხაზე კი არ არის საუბარი. Ნებისმიერი პატარა ბიზნესიც კი არის სპეციალური სამსახურების მეთვალყურეობის ქვეშ. Და ძალიან მარტივად ისინი წილში ზიან აკონტროლებენ, ანუ ბიზნესი თავისუფალი არა. მითუმეტეს როცა ამ ხელა ბიზნესზე არის საუბარი და აი ამ დიდ კაპიტალზე. Ანუ თვითონ ეს ბიზნესი არ არის დამოუკიდებელი, მას აკონტროლებს სპეცსამსახურები და რუსული სახელმწიფო და ამ ბიზნესის წარმომადგენელი, როცა შემოდის ქართულ პოლიტიკაში, რა თქმა უნდა, დიდი ეჭვი არის და ეს არის ჩვენი ესეთ შეხედულება, რომ ის დამოუკიდებელი ვერ იქნება და ბუნებრივია, მან უნდა გაატაროს რუსული პოლიტიკა. არადა რუსებს ნამდვილად ჭირდება აქ დასაყდენი პოლიტიკური, იმიტომ რომ სამხედრო აგრესიით მიზანს ვერ მიაღწიეს, ანუ საქართველო ვერ ჩაიგდეს ხელში. ახლა ცდილობენ, რომ თქვათ, პოლიტიკური დასაყდენით მიაღწიონ თავის მიზანს და ეს არსენალი თქვი კიდევაც ძალიან მრავალფეროვანი არის. ეკონომიკა, თქვათ, არის პოლიტიკა. ის, რაც ბატონმა თორთლაძემ ბრძანა, ეს არის ყოველას უფლება, ეს კაცი გამოვიდა და თქვა, რომ მე მაინტერესებს დაფინანსების წყარო. Შემდეგ ცაგარეიშვილი, ბატონი ცაგარეიშვილი გამოვიდა სხდომაზე და მიმართა პროკურატურას და აქაც ორმაგი სტანდარტი არ უნდა იყოს ალბათ. Თუ ერთ დროს შენ არ ენდობი პროკურატურას, ახლა მიმართავ და ენდობი პროკურატურას და ეუბნები, რომ მომაწოდე ინფორმაცია. შეისწავლე ეს საკითხი. მარტო ინფორმაციაზე არ არის აქ საუბარი. Და ესეთი ინფორმაცია მიიღო ცაგარეიშვილმა. Და თვითონ აი ამ დაჯგუფებამ და საზოგადოებამაც, რა თქმა უნდა, ხო? Მაგრამ აქ თავი ის კი არ არის, უბრალოდ პროკურატურამ მას ინფორმაცია მიაწოდა. ეს შეუძლია ეროვნულ ბანკსაც გააკეთოს. აქ არ არის სტატისტიკის სამსახური, არ არის. შენ პროკურატურა, შენ როცა პროკურატურას მიმართავ, მე ველოდებოდი და ველოდები, რომ აქ იქნება, თქვა, სამართლებრივი შეფასება, ანუ პროკურატურამ უნდა დაადასტუროს, რომ ეს ფული, რომელიც მიიღო აღნიშნულმა ორგანიზაციამ, არის სუფთა თუ არ არის სუფთა. Და მეორე, რამდენად კანონიერი იყო ამ ფულის გადარიცხვა და მიღება ამ ორგანიზაციების მიერ. Ანუ როცა არის საუბარი, რომ ეს ფირმები არ არის დარეგისტრირებული საქართველოში, უბრალოდ მე ვეყნობი ახლა იმ ინფორმაციას და არის ოფშორულ ზონებში, და ანუ ეს იურიდიული პირები არიან უცხო, ანუ საქართველოში არ არიან რეგისტრირებული, უკვე, ხო, შეიძლება ორი არ იყოს, არ ვიცი ახლა ზუსტად რამოდენიმე, კი, თქვა, ბატონი კალაძის არა, მაგრამ რამოდენიმე არის. Თუ ჩავხედავთ კანონს, იქ ჩვენ ნახავთ უკვე მოქმედ კანონს პოლიტიკური პარტიების შესახებ, რომ ეგრძალებათ უცხოეთში რეგისტრირებულ იურიდიულ პირებს ჩვენი პარტიების დაფინანსება. აქ უკვე არის წინააღმდეგობა. ამიტომ სიმართლე გითხრათ, თვითონ ცაგარეიშვილმა ეს განცხადება გააკეთა. ეხლა მან მოაყოლა მეორე განცხადება, რომ აი მაინტერესებს ნაციონალურ მოძრაობაზე, ყველა საინტერესებს ეს, მაგრამ მე უფრო მაინტერესებს აი ამ ორ კითხვაზე პასუხისგაცემა, რაც უნდა გააკეთოს პროკურატურამ. პროკურატურა ხო არ არის უბრალოდ რაღაცა სტატისტიკის სამსახური ან ეროვნული ბანკი. მას სხვა მოვალეობა, სხვა კომპეტენცია აქვს და მე ვფიქრობ, ამით ეს საკითხი არ არის ამოწურული, თუმცა ეს არც ერთ ოპოზიციურ პარტიას ამ შემთხვევაში, არც ედპს, არც სხვას არ განუცხადებია და ანუ არ მიუმართავს პროკურატურისთვის. ეს თვითონ გააკეთა ამ ალიანსის წარმომადგენლებმა ამ შემთხვევაში ცაგარეიშვილი. მუშაობთ, დავასრულეთ გარკვეულწილად ჩვენი ხედვები, ეს ეხება ეკონომიკას და სოციალურ სფეროს. ძირითადი აქცენტი მაინც გაკეთდება სოციალურ სფეროზე, რომელიც თან პარალელურად ეკონომიკასთან თუ არ განვიხილეთ, შეუძლებელია. თუმცა ეს ორი ფაქტორი და ორი სისტემა ერთმანეთს განაპირობებს. ამიტომ ჩვენ ძალიან კაფიო ესეთ გზავნილებით მივალთ ჩვენ სამომრჩეველთან. ჩვენ ვეტყვით, თუ როგორ ფიქრობთ და როგორი უნდა იყოს დასაქმების პოლიტიკა საქართველოში, და ეს იქნება კონკრეტული და არა ზოგადი თქვათ ფრაზები, დაწყებული აი სისტემიდან და კაცი უმუშევარი რო არის, როგორ შეიძლება ეს პიროვნება დასაქმდეს. ჩვენ შემოგვაქვს უმუშევრობის დაზღვევის სისტემა, ასევე პროფესიული მომზადება, გადამზადება, ანუ ყველა ის აპრობირებული მოდელი, რომელიც არსებობს განვითარებულ ქვეყნებში, სამწუხაროდ საქართველოში ჯერჯერობით არ შემოსულა
და არ სურს თავრობას, თუმცა ის იძულებული იქნება, თუ კი დარჩა ეს მართველი ძალა, მაინც მიადგეს. Თუ არა და ჩვენ თავაზობთ ჩვენ საზოგადოებას, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. Იგივე ეხება ჯანდაცვის სისტემას. Სამანყოფოები შენდება, მაგრამ არის საუბარი აქ და ყველაზე მნიშვნელოვანი რამდენად ფინანსურად ხელმისაწვდომი იქნება ეს ჩვენი მოქალაქეებისთვის და ამიტომ ჩვენ თავაზობთ საყოველთაო დაზღვევის სისტემას, ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელს. Ეს არ არის ჩვენი რაღაც ნოუ-ჰაუ, ეს არის აპრობირებული ისევე გვინდა იგივე დასაქმებასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი სისტემა აქვს, თქვათ იგივე კანადას, ჩვენნაირი ქვეყნები ყოფილი საბჭოთა კავშირში, ეს არის ესტონეთი და იქ კარგად მუშაობს ეს სისტემა. Და რა თქმა უნდა ეკონომიკა, ანუ მცირე ბიზნესი და სოფლის მეურნეობა.